მოკლედ მეგობრებო, დღეს შედგა კომუნიკაცია როგორც ჩვენი კლუბის იმ კლუბების სახელით, ვინც შეჯიბრებს ატარებენ. ეს არის საქართველოს მოტოკლუბი, არის პიტსტოპ აკადემია. შევხვდით საპატრულოს უფროს ჩვენი თხოვნით. მოგვისმინეს და ესეთი თხოვნა ქონდა რა, ამ სიტუაციიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ ამდენი მოტო ჯარიმდება. ეხლა პირდაპირ ვიტყვი, ეხლა მე ვერაფერს ვერ დავმალავ, ზოგი სამართლიანად, ზოგი უსამართლოდ. ბევრი მოტო ჯარიმდება და რას იწვევს ეს? 6-ში და 7-ში არის შეჯიბრი, ასევე 13-ში და 14-ში. მოტო შეჯიბრზე რა თქმა უნდა მონაწილე მოტოთი მოდის და უმეტეს მაყურებელი მოტოთი მოდის. შესაბამისად ის პრობლემა რომ უმეტესობა მონაწილე და უმეტესობა მაყურებელი რომ შეჯიბრზე მოსვლას ვერ მოახერხებ და მქონდა ესეთი იდეა და მქონდა ესეთი თხოვნა, რაზეც უპრობლემო დამეთანხმდნენ. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში და ესე მოხდება რა. უნდა გავაკეთოთ სიები იმ ხალხის, ვინც შეჯიბრზე აპირებს წამოსვლას, ვინც იქნება მონაწილე იქნება ეს თუ მაყურებელი იქნება, არ აქვს მნიშვნელობა. უნდა დაიწეროს ესე მარტივად რა. პირობითად გეუბნებით, მე გიორგი აბაშიძე ანა პოლიტიკოსკაიას ქუჩიდან გადავადგილდები პირობითად ამა და ამ დღეს დილით რესპუბლიკის მოედანზე, სადაც ვიკრიბებით და იმ ველოსიპედი როა. მანდ უნდა შევიკრიბოთ და მანდედან უკვე პატრული გაგვიწევს იმას დახმარებას, რომ პატრული ივლის ჩვენ წინ, პატრულის ესკორტი ივლის ჩვენ წინ, რუსთავში ჩავალთ, შეჯიბრი ჩატარდება, შეჯიბრის მერე ისევ ყველა რომ მორჩებით, ისევ პატრული ჩამოგვაცილებს ველოსიპედამდე. ისე მე ველოსიპედიდან სახლებში ისე დავიშლებით, რომ გზაში არ დაგვაჯანიმებენ ყველა იმ ნომერს, რომელიც გადაცემული იქნება. ოღონდ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე კანონიურად არ ღვიოს რა. არ დაგვაჯანიმებენ მხოლოდ გადაკეთებული მაყუჩის გამო და ზოგადად მაყუჩის გამო რა. დანარჩენი, ეხლა სიჩქარის გადაჭარბებაზე, მანევრების წესების დარღვევაზე და სხვა რაღაცებზე ავტომატურად რა თქმა უნდა მაგაზე დავჯარიმდებით აუცილებლად. თუ ვინმე რამეს დააშავებს. ეს იყო ჩემი თხოვნა საპატრულოსთან, ამაზე დაგვთანხმდნენ. ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, რომ იქიდან გამომდინარე, რომ სანამ ეს კანონი და სანამ დეციბელი საზომი იქნება, თუ ტექდათვალიერება იქნება, თუ სხვა რაღაც საკითხი სანამ მოგვარდება, შეჯიბრი არ ჩაგვეშალოს, ისედაც ჩაგვიშხამდა ზაფხული, ჩაგვიშხამდა სეზონი, აგვირდაგვერია გეგმები, მე თვითონ დღეს გამოვიყვანე ჩემი მოტო საჯარიმოდან, 32 დღე საჯარიმოზე იყო დამწყდეული და მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ეს მოხერხდა, ძალიან კარგია და ძალიან გთხოვთ ყველას მოგვაწოდოთ, ან Facebook-ზე სადაც დავდებთ ახლა, ან კომენტარებში დაწეროთ, როგორმე მოგვაწოდოთ ეს სიები, მოტოს ნომრები, სახელი და გვარი ამ ადამიანის, რა თქმა უნდა ამ ადამიანს უნდა გქონდეს მართვის მოწმობა მაგაზე, არც დავობთ, არც არის საფიქრალი და საკითხავი. დავწეროთ მოტოს ნომერი, დავწეროთ სახელმწიფო ნომერი მოტოსი, სახელი, გვარი და მისამართი. ანუ საიდან წამოვა მოტოციკლეტი რა. ყველანი მაგას შეკრების ადგილი ცნობილია, დიდი ალბათობით იქნება რესპუბლიკის მოედანზე ველოსიპედთან. შეკრების დროს აუცილებლად დავანონსებთ და გეტყვით, ყველასთან ექნება ერთი თხოვნა რა. კოლონაში რომ ყველა მივაროთ წესრიგით, არანაირი გაზაობა, არაფერი არ დავაშავოთ. ეს ჩემი პირადი თხოვნაა. ერთადერთი რაზეც არ დავჯარიმდებით, იქნება ის, რომ არ დავჯარიმდებით მაყუჩებზე. დანარჩენი გთხოვთ, რომ წესრიგი დავიცვათ, ის რომ კოლონის გადაადგილება იყოს უსაფრთხო და მოკლედ ეს სია, ვისაც გინდათ რომ შეჯიბრზე წამოხვიდეთ, ეს სიები მოგვაწოდეთ, მონაწილე იქნება ეს თუ მაყურებელი იქნება, ეს სიები სახელი, გვარი და მისამართი, რომ ვიცოდეთ, რომ რა მისამართიდანაც აპირებთ რესპუბლიკის მოედანზე მისვლას და მე იქიდან რუსთავში ჩავალთ და მე უკანო იგივე მისამართს დაბრუნდეთ რა. ეს არის ის, რისი გადმოცემაც მინდოდა. მადლობა.